Медиаши гасули парули чанецэрэби каха сабанадзес гададгомаши даэхмара. Гахария сымхридан политикури амбициебис гамоцхадэбис шемдэг миси кадры шинаган сакмэда саминиструдан цавида. Парули масала сцорэт сабанадзес эхэбода. Сакутар тавзэ наткуа миситуабит гадамдгарма магалчиносанма хвэлэс Иракли Гарибашвили Ансор Чубинидзе вахтан гомелаури гаахсана ромлэбит конкрет улад матэн дакавширэбули хмауриани парули чанецэрэби шемдэг майнц танамдэбобэбзэ ариан. Пикро, песик неба прецеденти, кое-ла танам дебо биспирис, туи сазугадоэ баши обиектурат гаченили китхуэ бишем тхуэваши имокмедос пасухи вгеблобис магали стандарти, дацэра Сабанадзем. Хелис уплебис туи сасети стандарти, ковал туис уцхойко, амитом ам сабабит гададгома уцнаурат гамо икуребада китхуэ псаченс. Эсадгили укво меоре дгия мовленебис эпицентрия. Теледрис ганмалобаши Георги Гахариестан дабурули манканебит стумреби мукавт. Формулас каро залвани уцгабидан укво барам эртерти манканит гопил премьертан, миси пирвели муадгилетан добит агчурвили пири каха Сабанадзе моиқванес ромалмадз. Гадат гомиш шесахеб ганцхадеба. Социалури кселит сторет машемде гагета, рад Георги Гахариям картул политикаши дабрунеба даанонса. Сагамудзиево процессис мимартен добис узрунел опис мизнит, втовеб танам дебобас. Пикробесик неба прецеденти койла танам дебобис пиристуис. Сазогадоебаши обиектурат гаченили китхуэбис шемтхуэваши имокмедос пасухис геблобис магали стандартит. Гамудзиево шатадис уцгэбам укодаицхо тан ори мухлит. Прокуратураши ара конкретебен вистин агамдэк, тумцэк видастуребэрум танам дебобис пирабис мхридан самсахуребриви уплебам мосилеби шесазло боротат гамок энебас. Сорет критикули медиит гасаджаровэбули ჩანაწერების საფუძველზე იძიებენ. Ეს არის Сабанадзе, კომილაური და როგორც ცხახარია წესრება ხო? Сусис უკვე პატიმრობაში მყოფი თანამშრომელი მთავარ არხთან ინტერვიუში ყვებოდა, რომ პირადად კახა Сабанадзეს ემორჩილებოდა და მასთან ერთად უკანონო დავალებებს. Მათ შორის 20 ივნისის გავრილოვის სისხლიან ღამეს Сабанадзესთან ერთად ვახტანგ გომელაური და გიორგი გახარია გასცემდნენ. ტევ პირველის ინფორმაციით კი ირკვევა, რომ სუსი კახა Сабанадзეს საკუთარ კაბინეტში უსმენდა. Ყველა კითხვას, როგორც ხოლმე წარსულში, პასუხები გაეცემა. Сорет амган цхадебидан 24 საათში კახა Сабанадзემ პოსტი დატოვა. Арада მის გათავისუფლებას ვახტანგ გომელაური შინაგან საქმეთა სამინისტროში მოსვლის დღიდან ცდილობს. ფორმულას წყაროს ცნობით ივანიშვილის პირადი მცველის გადაწყვეტილებით კახა Сабанадзე თანამშრომლებს უკვე ორჯერ დაემშვიდობა, თუმცა ბოლოს პოსტი თავისი ეგრეთ წოდებული გორის კლანის გავლენებით შეინარჩუნა, რომელსაც Сабанадзის мама ემზარ Сабанадзე უდგა სათავეში. კლანში მოიაზრებიან Сабанадзის ქვისლი, აჭარის პოლიციის უკვე ყოფილი უფროსი კოტე ანანიაშვილი და ასე ძმები ხოჯევანიშვილები, ლილუაშვილის მოადგილე ალექსანდრე ხოჯევანიშვილი კახა Сабанадзის მამის ნათლულია. ხოჯევანიშვილებიდან ერთი ძმა წლების განმავლობაში იყო სუსის უფროსის მოადგილე და იქამდე მივიდა შინაგან საქმეთა სამინისტროდან, მეორე ძმა გახლავთ გუბერნატორი და დღეს გახლავთ პარლამენტის წევრი. რეალურად მათ ჰქონდათ ისბერკეტები, რაც არის ზალოვანი უწყებები და ყველაზე მეტი კომპრომატი, რაც შეიძლება სხვაზე ჰქონდათ, ალბათ არიან ეს წევრები. ამ კადრების ჩანაცვლება უფრო ადრე დაიწყო, იმიტომ რომ რეალურად უკვე თვალშისაცემი იყო დაპირისპირება შინაგან საქმეთა მინისტრსა და კახა Сабанадзეს შორის და ბოლოს დასრულდა მისი დღევანდელი განცხადებით და გადადგომით. მე ვფიქრობ, რომ გამოსაძიებელია ასევე ის ფაქტი, რომელიც აღნიშნულ სიუჟეტებში ფიგურირებდა, რომ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე საკუთარ კაბინეტში უთვალთვალებდნენ და უღებდნენ. მათვის, ვინც ძალოვან უწყებებში და ქართულ ოცნებაში არსებულ კლანურ სქემას კარგად იცნობს, კახა Сабанадзის წასვლა კომპრომატებით ომის ნაწილია, რომელიც ივანიშვილის გუნდში ახალ ეტაპზე გადავიდა. Сабанадзის საჯარო განცხადებაში მათ ამოიკითხეს მთავარი გზავნილი, რომლის ადრესატებიც ბერა სკანდალური ჩანაწერების მონაწილები ანზორ ჩუბინიძე და ირაკლი ღარიბაშვილი არიან. Გარდა იმისა, რომ მოუწოდა, რომ გადადგენ ის ადამიანები, ვისაც გარკვეული კითხვები არსებობს საზოგადოებაში, მე მომეჩვენა და შეიძლება არ მომეჩვენა და ეს ასე არის, რომ მან გაუგზავნა გზავნილები ამ ადამიანებს, რომ ძალიან დიდი ინფორმაციის მატარებელია Сабанадзე. დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმი პრაქტიკულად ვერ ფუნქციონირებს და მართსაჯულება არ აქვს ჩვენ თავისუფალი, სასამართლო არ აქვს თავისუფალი და ის პოლიტიკური გავლენების ქვეშ არის. ამ ასეთი უნდობლობის პირობებში მე არა ვარ პირადად განწყობილი, რომ ეხა ჩვენ გავიგებთ სიმართლეს. აბსოლუტურად არ არის სწორი ლოგიკა, როდესაც შეიძლება შევეცადოთ დავასაბუთოთ, რომ ყარიბაშვილი და ჩუბინიძე უნდა გადამდგარა. არავითარ შემთხვევაში ეს ორი არ არის, უბრალოდ ამისთვის საკმარისი საფუძველი არ არსებობს.
Ам განცხადებებით ჩნდება საფუძვლიანი ეჭვი, რომ შესაძლოა გიორგი გახარია და მისი ნდობით აღჭურვილი პირი კახასაბანაძე ბრალდებულების სკამზეც ვიხილოთ. დადასტურებით კი მხოლოდ იმის მტკიცება შეიძლება, რომ პროკურატურაში მაღალი თანამდებობის პირების გამოკითხვების სერიას უნდა ველოდებოდეთ.